ევროპულ საგანმანათლებლო სივრცეში ინტეგრაციისა და ლიდერობის აღზრდის მიზნით ბათუმის შოთა რუსთაველის სახელმწიფო უნივერსიტეტი სამაგისტრო პროგრამას ახორციელებს. სამაგისტრო პროგრამა განათლების მენეჯმენტში ევროკომისიის დაფინანსებით შემუშავდა. პროექტის ბიუჯეტი, რომლის ფარგლებშიც შეძენილი იქნა თანამედროვე აპარატურა, სახელმძღვანელოები, ტექნიკა, 20 მილიონ ევროს შეადგენს. ამავე თანხით მოწყობა თანამედროვე საკონფერენციო დარბაზი. პროექტის ფარგლებში საქართველოს 4 უნივერსიტეტში შემუშავებული ახალი სამაგისტრო პროგრამა განათლების სფეროს შეთავაზების კადრებს, რომლებიც აღჭურვილი იქნებიან ევროპულ საგანმანათლებლო სივრცეში ინტეგრაციისთვის საჭირო ცოდნით. ბათუმის სახელმწიფო უნივერსიტეტში აღნიშნულ პროგრამაზე უკვე 5 სტუდენტი სწავლობს. განათლების მენეჯერები ჩვენ არ ყავთ, ესეთი პროფესია არ იყო აქამდე საქართველოში, არსებობდა პედაგოგიკა, ვამზადებდით მასწავლებლებს. აქ ლაპარაკი არის განათლების პოლიტიკის დაგეგმვის უნარის მქონე ხალხზე, რომლებიც ერკვევიან განათლების დაფინანსებაში, მის პოლიტიკაში, მის ურთიერთკავშირში სხვა ეკონომიკის სფეროებთან, მარკეტინგში და ასე შემდეგ. ანუ ჩვენ ამ პროგრამის ფარგლებში პედაგოგებს კი არ ვზრდით, არამედ ვზრდით იმ ხალხს, ვინც განათლების სფეროს, როგორც ეკონომიკის სფეროს, როგორც დარგს გააძლიერებს. არის შესაბამისი საგანმანათლებლო კურსები, რომელიც უკვე უმაღლეს საგანმანათლებლო სფეროს შესთავაზებს, ასე ვთქვათ, მენეჯერებს, რომლებიც მის სხვადასხვა სტრუქტურებში ლიდერული უნარებით იქნებიან აღჭურვილი, მათ კარგად ეცოდინებათ, რა საჭიროებები ჭირდება კვლევასა და სწავლას, რათა აი ამ მენეჯერებმა ხელი შეუწყოს საგანმანათლებლო პროცესის განვითარებას და ევროპაში ინტეგრაციას.